Schön, dass du in Bagdad warst. Was ist deine Bad? Felicis Ubas mit deinem Paribas, Allah ist Grabda, Stabilum, Pantaris. Felicis Aris, Urdulesi, Komplex, Suri, Dokumente. Aber ich hätte dir aber gesagt, dass du eine Bild, dann die Germe ist noch bei, für die Position. Ხელშეკრულების თანახმად, ჩვენ სწორედ დღეს გვეწურება ვადა, რომ მივიღოთ გადაწყვეტილება, მიიღებს თუ არა თბილისის მერია სიტი ინსტიტუტის მიერ შემუშავებულ გენერალურ გეგმას, მის დასკვნით დოკუმენტს. ვაცნობიერებთ რა გენგეგმის მაღალ მნიშვნელობას ჩვენი ქალაქისთვის. ჩვენ ვერ მივცემთ საკუთარ თავს უფლებას დაუშვათ შეცდომა. Წავიდეთ კომპრომისზე და მივიღოთ არასრულყოფილი დოკუმენტი. ჩვენ ვითვალისწინებთ ფაქტობრივ მოცემულობას და იმ სამუშაოებს, რომელიც უკვე გასწია სინთი ინსტიტუტმა ამ პროცესში. ყველაფრის გათვალისწინებით კიდევ ერთხელ ვაძლევთ მათ შესაძლებლობას საკუთარი რესურსების გათვალისწინებით დღის ბოლომდე წარმოადგინონ გონივრული ვადა, თუ როგორ შეძლებენ და რა ვადებში შეძლებენ ამ დოკუმენტის სრულყოფას. ჩვენ ჩვენის მხრივ, მერია და მერიის მთელი სამსახურები, სრულ მზადყოფნას ვაცხადებთ მათთან კონსტრუქციული თანამშრომლობისთვის, რომ გაგრძელდეს ეს თანამშრომლობა, რათა იქნეს მიღებული მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა. ველოდებით მათ შემხვედრ წინადადებას.